სახის ექიმი თამარ მურუსიძე. გამარჯობა ძვირფასო რადიო მსმენელებო. თქვენ უსმენთ საზოგადოებრივ რადიო 1 ტალღაზე FM 102.4, 240 91 92 240 92 92. გადაცემა გახლავთ ოჯახის ექიმი, მე კი ექიმი თამარ მურუსიძე. ძვირფასო რადიო მსმენელებო, დღეს სტუმარად გვყავს ონკოლოგიის სამეცნიერო-კვლევითი ცენტრის კონსტანტინე მარდალიაშვილის კლინიკის ექიმი ონკოლოგი, თავკისრის სიმსივნეების სპეციალისტი, ყბასახის ქირურგი ბატონი დავით ბახტურიძე. მოგესალმებით ბატონო დავით. დიდი მადლობა რომ მოვძადით და მინდა გითხრათ ძვირფასო რადიო მსმენელებო, რომ დღეს ძალიან ბევრ საინტერესო და ახალ შემთხვევებზე გვექნება საუბარი და საინტერესო ამბებს გაიგებთ. ყბასახის ქირურგიაში ვისაუბრებთ ერთ უნიკალურ ოპერაციაზე, რომელიც ჩატარდა საქართველოში სულ 2 თვის წინ, იმ გეგმებზე კიდევ რომელიც აქვს ბატონო დავით თავის კოლეგებთან ერთად, არა მხოლოდ ქართველ კოლეგებთან ერთად, მე ვფიქრობ, რომ თქვენ უცხოელ კოლეგებთან ერთადაც გეგმავთ ხო? ურთიერთობას, მუშაობას და ასე შემდგომ. ყველაფერ ამაზე ვისაუბრებთ. უბრალოდ თავდაპირველად მე მინდა გავიხსენო ბატონი დავითის ვიზიტი, რომელიც იყო დაახლოებით 2 წლის წინ. მაშინ ვისაუბრეთ იმ გეგმებზე, რომელიც ჰქონდათ ბატონ დავითს კონსტანტინე მარდალიაშვილის კლინიკას უცხოელ კოლეგებთან ერთად. იგეგმებოდა ყბასახის ქირურგიაში რეკონსტრუქციული ოპერაციები. სტუმრები იყვნენ ჩვენი მეგობარი ქვეყნიდან ლიტვიდან. ეს ურთიერთობა იმდენად წარმატებით განვითარდა ძვირფასო რადიო მსმენელებო, რომ მერე უკვე არაერთი ოპერაცია გაკეთა რა თქმა უნდა მათთან ერთად, მაგრამ აი კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ 2 თვის წინ უკვე ქართველებმა ბატონი დავითის ხელმძღვანელობით ჩაატარეს არაჩვეულებრივი ოპერაცია, რომელზედაც ჩვენ დაწვრილებით ვისაუბრებთ თქვენ დამერწმუნებით და მეთანხმებით, რომ ეს იყო ძალიან საინტერესო ოპერაცია, რომელიც დიდი წარმატებით დასრულდა. მე მინდა ბატონო დავით გაიხსენოთ თქვენ საიდან დაიწყო ეს ურთიერთობა ლიტველ კოლეგებთან, სახელი და გვარი არ მახსოვს იმ თქვენი კოლეგის, მაგრამ ბატონი სიმონას გრიბაუსკას. და როგორ იყო ეს ყველაფერი, რა იყო მათი მიზანი, მათი ურთიერთობის, თავიდან ჩამოვიდნენ და გეგმეს რომ რაღაცაში დახმარებოდნენ. რა იყო ეს, რაში უნდა დახმარებოდნენ? საქმე იმაში გახლავთ, რომ ვიღაცამ უნდა გასავლოს. უბრალოდ ვინმე უნდა გასავლოს, თუ გინდათ რომ მოკლე დროში მოახერხოთ რაიმე დიდი ნაბიჯების გადადგმა. მასწავლებლები არ დადიან ალბათ და არ ეძებენ მოსწავლეებს, უფრო მოსწავლეები ეძებენ მასწავლებლებს, ამიტომ მოხერხდა გავედით ამ ჯგუფზე, ქირურგების ჯგუფზე, რომლებიც მუშაობდნენ ორთოგნათიულ ქირურგიაში, ლიტვაში, ვილნიუსში, ძირითადად. მოხერხდა დამყარდა, ასე ვთქვათ, აბსოლუტურად ნორმალური კოლეგიალური ურთიერთობები. ვიყავი წასული, მომიწია 2 თვე ცხოვრება მათთან ერთად, მუშაობა თავისთავად ცხადია და ახალი ინფორმაციის მაქსიმალურად მიღება. ამის შემდეგ აუცილებელი იყო, რომ მუშაობა ჩატარებულიყო იმ, ასე ვთქვათ, ორთოდონტებთან, რომლების გარეშეც ეს პრობლემები არ გვარდება. მოგესალმებით, საქართველოში ორთოდონტების ძალიან დიდი არმია გვყავს, მათ შორის არიან ძალიან სახელოვნები, ძალიან წარმატებულები, არიზალებათ, ასე ვთქვათ, ასევე სიარული, მოსმენები, ლექციები და მაქსიმალურად ცდილობენ, რომ არ ჩამორჩნენ სოფლიოს. იცით რა, ჩვენ ახლა დღეს შევეხებით ბატონო დავით, ასევე ძალიან გავრცელებული პრობლემას, ეს არის თანკბილის პრობლემა, ძალიან გავრცელებული ხო მათთან მეთანხმებით და გეთანხმებით აბსოლუტურად ორთოდონტები ძალიან მაღალი კლასისანი ყვანან, მუშაობენ წარმატებულად, მაგრამ დღევანდელმა დღემ და ალბათ გუშინდელმაც, მაგრამ დღეს უკვე შესაძლებელია და მოითხოვა, რომ ქირურგები ძალიან აქტიურად ჩაერთონ ორთოდონტიული პრობლემების მოგვარებაში. რამ განაპირობა ეს, ოღონდ სანამ ამაზე მიპასუხებთ, მე მინდა ისე დაუბრუნდე წინა კითხვას, რომ ეს ორთოდონტიული პრობლემების მოგვარებაში თვის ჩამოვიდნენ ისინი მაშინ აქტიურად რა იყო ძირითადად ჩამოსულები ჩატარდა შერატონში ჩატარდა ძალიან კარგი სალექციო კურსი, ძირითადად იყო ეს მიმართული ზუსტად ორთოდონტებისთვის, რა თქმა უნდა ქირურგებისთვისაც, რომ სწორად დასმულიყო პრობლემა, რომ დაენახა ყველას რაში მდგომარეობს თვითონ პრობლემა და როგორ ჯობია მისი მოგვარება, მისი მოგვარების გზები, მისი მოგვარების ტაქტიკა. საუბარი იმაზე გახლავთ, რომ თანკბილის პრობლემები ძირითადად რა თქმა უნდა მაინც ეხებათ ორთოდონტებს, მაგრამ არის პრობლემების რაღაც გარკვეული ზღვარი, რომლის იქითაც უკვე ორთოდონტები უძლურნი არიან, რადგანაც აი მარტივად გეტყვით, კბილის მწვერვალი შეიძლება გადაადგილდეს,
მაქსიმუმ 4 მმ-ით. რომ გასწორდეს დაუშვათ თანკბილების პრობლემა, მაგრამ ამის შემდეგ გადაადგილება უკვე იწვევს თვითონ ფესვების ძვლოვანი ქსოვილიდან გამოსვლას. თავისთავად ცხადია, ამ დროს კბილი იკარგება და ამის იქით წასვლა არ შეიძლება. მაგრამ რა ვქნათ, როდესაც პრობლემა უფრო მასშტაბური არის, ხო? აი ზუსტად ამ დროს ხდება ჩართვა ქირურგების ბრიგადის, ანუ იწყებენ კურნალობას ორთოდონტები, ისევ თავისთავად ცხადია. ერთობლივად შედგენილი გეგმის მიხედვით, შემდეგ შუალედში არის უკვე ქირურგიული ოპერაცია და ამის შემდეგ პრაქტიკულად ვიღებთ უკვე ორთოგნათიურ თანკბილობას, მაგრამ სადღაც 3-4 თვის განმავლობაში ორთოდონტები მაინც კიდევ, ასე ვთქვათ, იმ მცირე ცვლილებებს აგვარებენ. აჰა, იწყება და მთავრდება ორთოდონტები და შუაში ძალიან დიდ საქმეს აკეთებენ ქირურგები. მაშინ შევახსენოთ აქვე ჩვენს რადიო მსმენელებს, რომ რა თანკბილო არსებობს, ხო? წერა მეუბნებოდით მე და რადიო მსმენელებსაც საინტერესო იქნება. ну, ალბათ თვითონ ტერმინოლოგია ნაკლებად ჩვენ რადიომსმენელებისთვის, მაგრამ ну, მოდით ასე ვიტყოდი მე, რომ ანომალიები ძირითადად არის როგორც ალვეოლური მორჩის დონეზე, რომელსაც როგორც კიდევ ერთხელ მეორდები, მაგრამ ორთოდონტების ჩარევა სრულიად საკმარისი არის ამ შემთხვევაში, მათ აქვს ძალიან კარგად დამუშავებული ტექნოლოგიები, სისტემები, ბრეკეტ სისტემები, სხვადასხვა ბერკეტები, რომელთაც ამას აგვარებენ. მაგრამ არის არასწორი მდებარეობა თვითონ ყბების, არასწორი ზრდის მიმართულებები, რომელიც დროსაც ჩვენ ვიღებთ უკვე ანომალიებს, როდესაც დავუშვათ ქვედა ყბა, ზედა ყბა ერთმანეთის მიმართ აბსოლუტურად არასწორად დგას, სივრცეში არასწორად არის განლაგებული, რაც იწვევს არა მარტო ფუნქციურ პრობლემებს, არამედ ვიზუალურ პრობლემებსაც, რომელიც არანაკლებ მნიშვნელოვანი არის ჩვენი პაციენტებისთვის. მამაკაცებისთვისაც განსაკუთრებით მანდილოსნების პრობლემებს ამას ძალიან განიცდიან, მაგრამ არა მხოლოდ ვიზუალური პრობლემების გარდა თუ რა შეიძლება მოხდეს ამას ყველაფერს, მოდით გადაცემის ბოლოსკენ ვისაუბროთ, იმიტომ რომ მე მინდა რომ ძირითადი ჩვენი დღევანდელი საუბრის ხერხემალი და ძირითადი თემა გახლავთ ის მართლაც არაჩვეულებრივი ოპერაცია, რომელიც ჩატარდა კიდევ ერთხელ შევახსენებ ჩვენს რადიო მსმენელებს ივნისის თვეში. მეც რაღაცა მონაწილე ვიყავი ძირფას რადიო მსმენელებო ამ ოპერაციის, იმიტომ რომ ის გოგონა რომელსაც ჩაუტარდა ეს არაჩვეულებრივი ოპერაცია, მე გავსინჯე როგორც თერაპევტმა, ძალიან სათნო, ლამაზი 23-4 წლის ხო ასე მახსოვს. ხო 24 წლის მომღიმარი სხვათა შორის მიუხედავად იმ დიდი პრობლემისა, რომელიც მას ჰქონდა, არა მხოლოდ ვიზუალური, ამ ძალიან არასწორმა თანკბილვამ და ზედა და ქვედა ყბის არასწორმა განვითარებამ უამრავი პრობლემა შეუქმნა. მაშინ ჰქონდა მას ყლაპის პრობლემა, სუნთქვის პრობლემა და სხვა. ამაზე ბატონი დავითი თავად ისაუბრებს და დაიგეგმა და ჩატარდა არაჩვეულებრივი ოპერაცია. მე მინდა რომ ამ ოპერაციაზე საუბარი დავიწყოთ, ოღონდ მანამდე ასეთი კითხვა მაქვს. რით იწყებთ ასეთ პაციენტებთან მუშაობას, ბატონო დავით, აი ეს დაგეგმა როგორ წარმოებს ინდივიდუალურ არსებობს ალბათ რაღაცა კლასიკურად რაღაცა მიმართულება, ხო? მაგრამ ინდივიდია ადამიანი და შესაბამისად ყველა ადამიანს თავისებურად უნდა მიუდგეთ. აბსოლუტურად გეთანხმებით. შეიმუშაოთ თქვენი ინდივიდუალური გეგმა. ინდივიდუალური მიდგომა, ეს ჩვეულებრივი ამბავია მედიცინაშიც, არა მარტო ამ მიმართულებაში. მე მინდა რომ პაციენტის ჩვენი მსმენელებისათვის აბსოლუტურად გასაგები იყოს, რომ მსგავსი ოპერაციები საქართველოში კეთდებოდა. აქ არ არის საუბარი იმაზე, რომ ინოვაცია რა თქმა უნდა არის, მაგრამ ინოვაცია რაში მდგომარეობს, ამას მინდა ხაზი გაუსვა. ჩვენ გვაქვს ძალიან კარგი ქირურგები, რომლებიც თავისი ინდივიდუალური პროფესიონალიზმის ხარჯზე ახერხებდნენ დავუშვათ ამ პრობლემებთან ბრძოლას. მაგრამ სიახლე გახლავთ ზუსტად ამ მიდგომაში, რომ ხდება სხვადასხვა პროგრამების გამოყენებით, კომპიუტერული ტექნოლოგიების გამოყენებით, წინასწარ დაგეგმა ყველაფრის. ამ საუბარია იმაზე, რომ მილიმეტრის მეათედებში არის გათვლილი რა უნდა მოხდეს ოპერაციის დროს, სად რა უნდა გადანასწრეს, განაკვეთი სად უნდა გაკეთდეს. ანუ საუბარი არის იმაზე, რომ რაც შეიძლება ნაკლები საფიქრალი უნდა დარჩეს ქირურგს თვითონ ოპერაციის დროს, რადგანაც შაბლონების საშუალებით სწორედ ეს გადაადგილებები უკვე დაპროგრამებული არის თვითონ ოპერაციაში. ცოტა რთული არის რა თქმა უნდა ამის ჩვენება პირდაპირ, რადგანაც კი ბატონო, მე უბრალოდ ვეთქვი ახლა ჩვენს რადიო მსმენელებს, რომ ვინც ახლა გვისმენს და გვიყურებს ონლაინ რეჟიმში, მათ შეუძლიათ ნახონ არაჩვეულებრივი ანიმაციური ფილმი და ამის საშუალებით, ამ ფილმის საშუალებით სრული წარმოდგენა შეექმნებათ, სრული ალბათ ნაკლებად, მაგრამ წარმოდგენა შეექმნებათ თუ რასთან გვაქვს საქმე, რა ოპერაციასთან გვაქვს საქმე და ვინც დღეს მხოლოდ გვისმენს, მათ რა თქმა უნდა 1-2 საათში
შეეძლებათ საშუალება რომ ინტერნეტის საშუალებით მოისმინონ და ნახონ ჩვენი დღევანდელი გადაცემა. მაშინ ესე დავიწყოთ ძალიან საინტერესო მეც დიდი ყურადღებით უყურებ ბატონო დავით. ანუ როგორც მოგახსენეთ, პირველ რიგში საქმეში ერთვებიან ორთოდონტები, რომლებიც იმ გეგმის მიხედვით ასწორებენ კბილთა მწკრივებს. ამის შემდეგ იგივეა ზუსტად თუ სად რა უნდა გადაადგილდეს. განაკვეთებია პრაქტიკულად ანიმაციაში ნაჩვენები არის ზუსტად. ასეთივე ჩარევები კეთდება ოპერაციის დროს, რა თქმა უნდა, გაცილებით უფრო ცოტა მეტი ყურადღება ჭირდება ამ ამბავს, ვიდრე მულტფილმის გადაღებას, მაგრამ ყოველ შემთხვევაში აზრი საქართველოს არის კი. მაგრამ აზრი აბსოლუტურად გასაგები არის. დამთავრდება ალბათ ეს ანიმაცია და გაჩვენებთ კიდევ ერთ ვარიანტს თუ რა სამუშაო კეთდება და რა სამუშაო ტარდება იმისათვის რომ შედეგები იყოს იდეალური. მე წამომწდა სიტყვა იდეალური, იმიტომ რომ ნამდვილად იდეალურამდე არის დაყვანილი ასე ვთქვათ ეს ტექნოლოგიები. ძალიან ბევრი ნიუანსი, რა თქმა უნდა, სხვადასხვა ვარიანტები, სხვადასხვა ფიქსაციები, გარკვეულად ინდივიდუალურად თითოეული პაციენტის დროს არის შერჩეული ინდივიდუალურად. ეს ყველაფერი ესე იჭრება, ძვლები მაგრდება, ეს რა მასალები არითაც ძვლები ერთმანეთზე მაგრდება ბატონო დავით? ტიტანი, როგორც წესი, ქირურგიაში იყენება ტიტანი, რადგანაც ტიტანი არის ინერტული მასალა და მას ჩვენი ორგანიზმი ვერ აღიქვავს, როგორც კი ბატონო, საოცრებაა ნამდვილად. და ძირფოს რადიო მსმენელებო, ვინც ახლა გვიყურებს, მინდა იცოდეთ, რომ ეს არის რეალობა, სინამდვილეშიც ასე ხდება, უბრალოდ ახლა ჩვენ პაციენტს ვერ გადავუღებდით, კინოფილმს ვერ გავაკეთებდით და ვერ გაუშვებდით პირდაპირ მაგრამ ზუსტად ასეთი შედეგები არის მერწმუნეთ. აბა სხვაც გვაქვს ალბათ ხო ბატონო დავით საინტერესო. აქ ხომ არ გინდათ რამე დაამატოთ კიდევ ამ შემთხვევაში? არა, მე გაჩვენებთ უბრალოდ ამ კონკრეტულ შემთხვევისთვის თუ რა დაგეგმარებები ხდება ამ დროს. კომპიუტერის საშუალებით კეთდება სეგმენტაცია. ეს რა თქმა უნდა ზედაყბის? და ამის შემდეგ, როგორც ზედაყბის, ასევე ქვედაყბის. ხდება წინასწარ მათი გადაადგილება, აქ არ არის ნაჩვენები ის პროგრამები და თუ რა გათვლები კეთდება ამ შემთხვევაში, იმისათვის რომ მივიღოთ როგორც ვიზუალი, აქ ძალიან მნიშვნელოვანი არის პაციენტებისთვის ვიზუალი, მაგრამ ქირურგებს, ანუ ექიმებს კიდევ გვაინტერესებს თვითონ ფუნქცია. ბასალის ფუნქცია, იმიტომ რომ ვიზუალი გვერდზე გადავატო ფუნქცია არ აღდგა ისე როგორც საჭიროა, დიახ. და იმიტომ რომ ეს მიღებული შედეგი კიდევ არანაკლებ მნიშვნელოვანი არის, რომ იყოს აუცილებლად სტაბილური. ამ სტაბილურობას უკვე ვახცევთ ორთოდონტების მიერ ზუსტად შესრულებული სამუშაოთი, რადგანაც არის თავისი ჩამკეტები ქვია ამას, ეშვები თავის ადგილას უნდა იყოს, საჭრედები თავის ადგილას, მოლარები, პრემოლარები, კუთხეები უნდა იყოს აუცილებლად დაცული. წინააღმდეგ შემთხვევაში ეს მიღებული შედეგი გაგვიქრება ხელიდან, აირევა ყველაფერი და პრაქტიკულად გამოვა სამუშაო არაფრისთვის. ამიტომ არის ძალიან მნიშვნელოვანი ყველა გრადუსი, ყველა გადაადგილებული მილიმეტრი. დიახ. აი ეს ახლა ნიკაპის ძვალიც იყო თითქოს ასე ხო? თითოეული პაციენტის დაგეგმარებას საკმაოდ დიდი დრო ჭირდება. პრაქტიკულად 2 დღის განმავლობაში, ბოლო 2 დღის განმავლობაში უკვე პაციენტი ცხოვრობს ქირურგთან ერთად, იმიტომ რომ ქირურგებიც ადამიანები ვართ, ხდება გადაზომვები არაერთხელ, 3-ჯერ, 4-ჯერ, 5-ჯერ იმისათვის, რომ არ მოხდეს რაიმეს გაპარვა და კიდევ შედეგები. ყველაფერი არის ციფრებში, მოცემული მათემატიკა უდიდესი მეცნიერება, რომელიც გვაძლევს ამის საშუალებას. კი ბატონო. და იმ ჩვენს პაციენტთანაც ზუსტად იგივე ვარიანტი შესრულდა ხო? დიახ, ახლა გქონდა ესე იგი მდგომარეობა. ჩვენ შემიძლია გაჩვენოთ მაქვს მისგან თანხმობა, უბრალოდ ბოლო სურათების ჩვენების უფლება. არა, ბოლო არა, თავიდან რაც იყო, თავიდან ძალიან საინტერესოა, იმიტომ რომ მართლა საოცარი სურათი იყო, სულ თავიდან რაც იყო, სადაც დაფარულია როგორ ბრძანეთ პაციენტისგან გვაქვს თანხმობა. გვაქვს სრული თანხმობა. კი ბატონო. ეს გახლავთ დიაგნოზები, აი ასე გამოიყურებოდა ჩვენი პაციენტი. იგი ორჯერ იყო ოპერაციები ზედატუჩის, ანუ მაღალი ხიმილის გამო. დიახ. ეს გოგონა. კი ბატონო. ნიკაპზეც იყო გარკვეული ჩარევები, ასე ვთქვათ, შესრულებული. ეს გახლავთ ზუსტად ის დაგეგმარება, რომელიც ეს უკვე ინდივიდუალურად ამ პაციენტის დაგეგმარება გახლავთია. ეს სქემატურად მაინც თუ რა განაკვეთები კეთდება ზედაყბაზე
თუ რა გადაადგილებებს განიცდის ამ შემთხვევაში ამ მასშტაბებზე არის საუბარი. Რა თქმა უნდა, თავი და კისერი ძალიან მდიდარი არის სიზარღვებით და ნერვული ქსოვილით და მაქსიმალურად ხდება მათი შენარჩუნება იმისათვის, რომ არ დაერღვას კვება, იმიტომ რომ განაკვეთები არის ძალიან მასშტაბური და კვების დარღვევის შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ნეკროზის საშიშროება და წარუმატებელი ოპერაციის საშიშროება საკმაოდ იმატებს. მე ამ განაკვეთებს გადავახტები სწრაფად, იმიტომ რომ ჩემს მაყურებლებს დიახ შეიძლება რაღაც არის ამას ხო ნახა კი ბატონო. თუმცა ეს განაკვეთები აბსოლუტურად იდენტური არის იმის, რაც შესრულდა ამ ოპერაციის დროს. აუცილებლად მე ერთადერთი შევჩერდები, რომ ნერვები ყველაფერი ნარჩუნდება იმისათვის, რომ პაციენტის ცხოვრების ხარისხი იყოს მაღალი. აუცილებლად აქ არის როგორც ცნობიარი ნერვებზე, ასევე მამოძრავებელი ნერვებზე საუბარი. და აქ არის ერთი ნიუანსი კიდევ, რომ ამ ოპერაციის დროს, რადგან აქ ჰქონდა სუნთქვის პრობლემები, ამ საკმაოდ, რა თქმა უნდა, ასე ვთქვათ, გაიზარდა სასუნთქი გზების მოცულობაც, რამაც საშუალება მისცა, რომ პაციენტს უფრო უკეთე ეგზნო თავი. დიახ, და მე კიდევ ერთენ ამინდა უთხრა ჩვენს რადიო მსმენელებს, რომ აი ეს ურთულესი ოპერაცია, ამდენი განაკვეთი, ესე დაგეგმარებული, გაანგარიშებული, ამდენი განაკვეთი ყველაფერი გარედან არ გაკეთდა, შიდა განაკვეთები გაკეთდა. ძალიან მოკლე განაკვეთებით ხდება ეს ოპერაცია, პრაქტიკულად სულ 3 განაკვეთი არის პირის ღრუში და მაქსიმუმ ალბათ 5 სანტიმეტრიანი, ზოგი 3, ზოგი 5 სანტიმეტრიანი. მე როგორ ახერხებთ ასე ამდენი, რამდენ ნაწილად დაიყო ძვალი? ზედაყბა სრულად ერთიანად გადადის, ქვედაყბა სამად. და იქ ხდება ტიტანის იმპლანტების გამოყენება და ამ შემთხვევაში როგორ იყო? საბოლოოდ კი ბატონო, ეს ყველაფერი ფიქსირდება ტიტანის იმპლანტების საშუალებით. აქ ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ თვითონ სახსარი, ასე ვთქვათ, შენარჩუნდეს, დაждდეს ისე როგორც საჭირო არის, იმიტომ რომ არ იყოს შემდეგ პოსტოპერაციულად ტკივილები. ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. რა თქმა უნდა, პოსტოპერაციული პერიოდიც აინტერესებს ჩვენს მსმენელს, არ არის მარტივი, პირდაპირ გეტყვით, აქ არის კვების შეზღუდვები, აქ არის თხიარი დიეტა, მაგრამ დამერწმუნეთ, რომ თუ შეიძლება პირველ დღეს პაციენტმა იფიქროს, რომ ნეტა ღირდა ამის გაკეთება, უკვე სადღაც 1 კვირის შემდეგ ერთმნიშვნელოვნად ამბობს, რა თქმა უნდა ღირდა. კი ბატონო, რა თქმა უნდა ღირდა. გავაგრძელოთ საუბარი ოდნავ მოგვიანებით, იმიტომ რომ ახლა მსმენელი გველოდება ბატონო დავით. გისმენთ? აია გამარჯობა. გამარჯობა ქალბატონო. პირველში მინდა დიდი მადლობა გადაუხადო ბატონ დავით. არაჩვეულებრივი პროფესიონალის, არაჩვეულებრივი ექიმს. მადლობა თქვენ. გაკეთებული მაქვს მის დახმარებით, ღვთისმალობით კარგად და ტარისებრი ჯირკვლის სრული პერიოდიქტომია და გარჩენება მქონდა ასევე და ბატონ დავითის დახმარებით მე დღეს ჩავერთელი და უღმესი მადლობა მახარებს თქვენი მდგომარეობა. დიახ. მაინტერესებს თუ შეიძლება მსგავსი იმპლანტის გაკეთება უკვე ჩემთვის. კბილების შემთხვევაში ალბათ კბილებზე საუბარი. რა მაინტერესებს, რამდენი წელი არის რაც გაკეთებული არის ოპერაცია? არა, აღარ არის მსმენელი ხაზზე. კარგით, მაშინ მე ზოგადად გავცემ ჯერ დიდი მადლობა ასეთი თბილი სიტყვებისთვის. თუ გასული 5-6-ია როგორც ჩანს 5-6 წელი. საქმე რაში გახლავთ? კარცინომის შემთხვევაში, როდესაც 5 წელი გადის, პრაქტიკულად პაციენტი იქნება აბსოლუტურად ჯანმრთელად. ამ შემთხვევაში პაციენტი იხსნება აღრიცხვიდან და საერთოდ ვალდებულიც კი არ არის, რომ გარკვეული პერიოდის შემდეგ ექიმთან მივიდეს და გადაიმოწმოს თავისი მდგომარეობა, ეს უხეშად რო ვთქვათ. ასე რომ, რა თქმა უნდა, ქალბატონო, შეგიძლიათ ყოველგვარი პრობლემის გარეშე თქვენ აბსოლუტურად ჯანმრთელი ვზანდებით, ნებისმიერი იმპლანტის ჩადგმა, თქვენ წარმოიდგინეთ, რომ გრიპიც კი შეგიძლიათ რომ შეხვდეთ არანაირი პრობლემა. შეუძლებელი ჯანმრთელი ადამიანი ხართ თქვენ. კი ბატონო, მაინც კიდევ მსმენელი ყავს? კარგით, გისმენთ? ალო, გამარჯობა. გამარჯობა ქალბატონო. ესეთი შეკითხვა მაქვს, თუ შეიძლება გვიან ჩავრთე და პროტეზთან დაკავშირებით ასაკოვანი ქალბატონი ვარ და მაქვს პროტეზები გაკეთებული და მითხრეს, რომ ეხლა არის შემოსული სილიკონის პროტეზები და რამდენად ამართლებს და რამდენად მიზანშეწონილია და უკეთესი კი ბატონო, ძველ პროტეზებთან შედარებით, ხო? ეს გაინტერესებთ. ხო, აი ამ პროტეზებთან შედარებით რამდენად უკეთესია და რამდენად ამართლებს, მაინტერესებს ძალიან. კარგით, ბატონო. რა თქმა უნდა, შევეცდები ცოტა უფრო ზოგადად გაგცეთ კარგით პასუხი, იმიტომ რომ პაციენტებს ძირითადად აწუხებთ პროტეზების შემთხვევაში მათი ფიქსაცია.
ფიქსაცია ძირითადად დაკავშირებული არის თვითონ ძლოვანი ქსოვილის რაოდენობაზე, მის ფორმაზე. რამდენად არის შენარჩუნებული ალვეოლური მორჩი. ამიტომ თუ ეს პრობლემა არ გაქვთ, ალვეოლური მორჩის პრობლემა და რა თქმა უნდა შეგიძლიათ გაიგეთოთ სილიკონის პროთეზი, უფრო მაღალი დონის არის, თუმცა ასე ერთმნიშვნელოვნად არ შეიძლება, იმიტომ რომ ყველგან არის ინდივიდუალური მიდგომა. აუცილებლად სანახავი არის თქვენი პირის ღრუ, თქვენი ლორწოვანი, გარდამავალი ნაოჭი, ძალიან ბევრი ნიუანსი არის და მე დამერწმუნეთ რომ თქვენი სტომატოლოგი გაცილებით უფრო კომპეტენტურ პასუხს გაგცემთ ამ კონკრეტულ შემთხვევაში. კარგით ბატონო დავით, დიდი მადლობა. მე შევახსენებ ჩვენს რადიო მსმენელებს, რომ ონკოლოგიის სამეცნიერო კვლევითი ცენტრის კონსტანტინე მარდალიაშვილის კლინიკის ექიმი ონკოლოგი, თავკისრის სიმსივნეების სპეციალისტი, ყვასახის ქირურგი ბატონი დავით ბახტურიძე არის გადაცემის სტუმარი და თქვენ თვითფასო მსმენელებო, ვისაც გაქვთ რამე პრობლემა თავკისრის მიდამოში ნებისმიერი დაწყებული თანკბილის ანომალიებიდან, ან თვალსაყროვანი სისტემის პათოლოგიიდან, ან თუნდაც ფარისებრი ჯირკვლის პათოლოგიას შეგიძლიათ მოგმართოთ, კითხვით ჩვენ მზად ვართ გიპასუხოთ თვითფასო რადიო მსმენელებო. თქვენ წეხან ახსენეთ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი რამ, ბატონო დავით, ეს არის ღამის აპნოე, რომელიც თქვენს პაციენტს ჰქონდა. ღამის აპნოე ძალიან ის ახალგაზრდა გოგონაა და მას დაუშვათ სხვა პრობლემა შეიძლება შექმნოდა, მაგრამ გულსიძავთა სისტემის დაავადებულთათვის ხშირად არის ხოლმე და მაღალი არტერიული წნევის დროს არის ხშირად არა, მაგრამ შესაძლებელია გახდეს ინფარქტის და ინსულტის მიზეზიც კი იმდენად საშიში არის ღამის აპნოე. აი ამ მიმართული, როცა თანკბილის ანომალიებია რამდენად ხშირია, არის თუ არა რომ ძალიან ძიმე ანომალიასთან კონდეს საქმე რომ აპნოე გამეთარდეს თუ აი მიმართულებით მინდა რომ ისაუბროს ბატონო დავით. კი ბატონო, თვითონ აპნოე, ამის აპნოე იმდენად დიდი თემაა რომ რა თქმა უნდა შეუძლებელი არის ამას. ანუ სულთვის შეკავება ასე რომ თქვა და თუ ხო რო გაიგონ ჩვენ მასალურსანირება რა ზევსაუბრობთ. ღამის აპნოე ძალიან მოკლედ შევეცდები რომ გარკვეული გრადაცია გავაკეთო. ღამის აპნოე შეიძლება გამოწვეული იყოს სხვადასხვა ანომალიებით. ეს მაგალითად ცხვირის სავალი, მაგალითად ბილისასა, უფრო მაინც ყელყურის ექიმების ასე ვთქვათ პრეროგატივა გახლავთ, ოტორინოლარინგოლოგების. რაც შეეხება თუ აქ პრობლემა არ არის და თუ აქ აბსოლუტურად გამავალი არის, ამის შემდეგ უკვე დგება ქვედა სართულები, ანუ ენის მიდამო, ენის და ხორსარქველის მიდამო. თუ 1 სანტიმეტრზე ნაკლები არის აქ ასე ვთქვათ ჰაერგამტარი გზების ზომა, მაშინ უკვე პრობლემები დგება, განსაკუთრებით, როდესაც ადამიანები შედიან ასაკში, როდესაც იმატებს წონა, როდესაც ცხიმოვანი ქსოვილი იმატებს და არ არის ისეთი ელასტიური კუნთები უკვე, ხო, წინის დროს ეშვება ეს სისტემა და ხდება მისი დაკეტვა. ჩვენ გვაქვს საშუალება გარკვეული ანიმაცია აქაც უნდა იყოს, კი ბატონო. აგეთებია ზუსტად. სლიპაპთან. კი ბატონო. აი ნახეთ, ამაზე არის საუბარი. ანუ სავალი გახლავთ ცხვირის, რბილისასა, სადაც უნდა გაეროს ჰაერმა და ამ ხელა უნდა იყოს. როდესაც მეორე კლასი გვაქვს, როდესაც ქვედაყბა არის უფრო მცირე, უფრო განუვითარებელი, როდესაც ზედაყბასთან შედარებით და მთელი ეს ენა და პირის ზურგსკერის კუნთები ყველაფერი არის უფრო უკან, ასე გასაგები რო იყოს ჩვენი პაციენტებისთვის, ამ დროს კეთდება ზუსტად ასეთი ოპერაციები, როდესაც ხდება როგორც ზედა, ისე ქვედაყბის გამოწევა, გადაადგილება ფრონტალურად, წინ გადაადგილება და 1 სანტიმეტრით მაღლა. ამ შემთხვევაში ხდება მთელი ამ ქსოვილების თან გამოყვება, ასე ვთქვათ, ამ ძლოვან სისტემას, რომელთანაც არის ის დაფიქსირებული და ხდება ჰაერგამტარი გზების გაზდა, რაც ამ აპნოეს გაცილებით თუ მთლიანად განკურნებას არა, ძალიან სერიოზულ შვებას აძლევს ჩვენს პაციენტებს და რაც თქვენ აღნიშნეთ, რაზეც თქვენ ისაუბრეთ, რომ ძალიან ბევრი გართულება შეიძლება მოყვეს ღამის აპნოეს, ზუსტად ამისგან თავის დაცვა. ნუ, რა თქმა უნდა, ვიცით, რომ ინფარქტების უმრავლესობა სამწუხაროდ ერთ-ერთი მიზეზი შეიძლება გახდეს, რა თქმა უნდა, ყოველთვის არა, მაგრამ შეიძლება ის, ამიტომ ღამის აპნოეს ჩვენ ადრეც სხვათა შორის ბატონო დავით ერთხელ მთელი გადაცემის ნახევარი გადაცემა მეუძღვენთ ამ პრობლემას, მაშინ კარდიოლოგი მყავდა სტუმრად, იმდენად მნიშვნელოვანია, რომ ეს არ მოხდეს. ამას თვითონ პაციენტი როცა თქვენ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, გოგონამ და ასეთ ახალგაზრდებმა თავად იციან, იმიტომ რომ მათ უკვე სუნთქვა უჭირს, მაგრამ ბევრმა არც იცის წვება, ჩვეულებრივად და ის ვითარდება მაშინ, როცა მას ძინავს და ახლობლები აქცევენ
ამან ყურადღებას, ამიტომ ახლობლებად უნდა მიაქციონ ამას ყურადღება. ეს არ არის მხოლოდ ის, რომ ცუდად და ხმაურიანად სუნთქავს. ამ შემთხვევაში ღამის აპნოა შეიძლება ბევრი კიდევ ერთხელ ვამბობთ, რომ გართულება მოხდეს. ეხლა რამე ანიმაცია თუ გვაქვს კიდევ ბატონო დავით, თუ არა და ასეთი ოპერაცია ჩატარდა 1 ივნისში და იყო მხოლოდ ქართული ბრიგადა ხო მართალია ბატონო დავით? არავინ სხვა უცხოელები არ დაგჭიროებიათ ამ შემთხვევაში. ძალიან მე მაინც მინდა აღვნიშნო ორიოდე სიტყვით, რამდენად მადლობლები ვართ ჩვენი კოლეგების. დიახ. იმიტომ რომ ამ ხალხმა აბსოლუტურად უანგაროდ მიგვიღეს, გვასწავლეს, როგორ გითხრათ, ჩამოვიდნენ პირველ ოპერაციებზე. დიახ. განსაკუთრებით სიმონას გრიბაუსკაზე მაქვს საუბარი, არჩეულებრივი პიროვნება, ძალიან კარგი ქირურგი. ჩამოვიდა დაგვიდგა გვერდზე ამ ოპერაციების დროს სულ სხვა თემა, როდესაც იწყება ახალ ოპერაციებს და გვერდში გიდგას ადამიანი, რომელიც ნებისმიერ ჯერ ერთი არ მოგცემს შეცდომის დაშვების საშუალებას და მეორე თუ რაღაცა კაიფარა აუცილებლად გამოასწორებს, ხო? მაგრამ ახლა უკვე მივედით იმ დონეზე ჩემის აზრით, როდესაც დამოუკიდებლად კეთდება უკვე ჩვენთან ეს ოპერაციები და მე ვთვლი რომ სულად არა. არა, კარგად. მე კი ვიტყვი რომ კარგად. ორი ოპერაცია გაკეთა მე ივლისის თვეში, ხო? ივლისში გაკეთა უკვე ორი ოპერაცია, ერთ-ერთი გახლავთ იგივე ოპერაცია, ხოლო მეორე იყო მოსამზადებელი, ანუ შუალედური ოპერაცია. ჩვენ შეგვიძლია ამაზეც ვისაუბროთ, იმიტომ რომ საინტერესოა რა იგულისხმება მოსამზადებელში ბატონო. საუბარი გახლავთ ზუსტად იმ ჩვენ რითაც დავიწყეთ, რომ ორთოდონტები, ქირურგები, გადაუწყვეტელი პრობლემები, რომლებიც მარტო ორთოდონტების მიერ ვერ ხერხდება ამის გადაწყვეტა. ახალგაზრდები არიან ისინიც? დიახ. ერთ-ერთი ასეთი პრობლემა არის, როდესაც მაგალითად ზედაღბა არის გაცილებით უფრო განუვითარებელი, უფრო ვიწრო და ვერანაირად ვერ მივიღებთ, თუნდაც ის გადაავადგილოთ ნებისმიერ ადგილას სივრცეში ორთოგნათიურ თანხმობას ვერ ვიღებთ. ამ დროს აუცილებელი არის მისი გაფართოება, მაგრამ ის პერიოდი გავლილია, როდესაც ბავშვებში მაგალითად შესაძლებელი არის გამოფართოებელი სისტემების ჩადგმა და ფიქსირება და ნაკერებზე, ასე ვთქვათ, იხსნება და ვიღებთ სულ სხვა, ასე ვთქვათ, ზედაყბას. თუმცა მინდა აღვნიშნო ასეთი ნიუანსიც, რომ ასეთი გაფართოებების შემდეგ 70%-ში დაგვერდით 70%-ში პრაქტიკულად ხდება სადღაც 5-7 წელიწადში რეციდივები, უკან დაბრუნება. ეს როდესაც ხდება ჩაულებრივი ქირურგიის გარეშე. მაგრამ როდესაც ქირურგიული ჩარევით, ანუ მასთან ასოცირებულად კეთდება ეს ყველაფერი, ზუსტად ასე ქვია სარპე, ასე ითარგმნება ქირურგიულად ასოცირებული ზედაღბის გაფართოება. ამ შემთხვევაში ფართოვდება, კეთდება განაკვეთები, მექანიკურად ფართობ, ჩვენ შეგვიძლია ესეც ვაჩვენოთ ჩვენს საინტერესო იქნება ძალიან. აი სათბედრიად, კი ბატონო. დიახ. აი დააკვირდით, შედარებით მცირე ზედაღბა, რომელიც ვერანაირად ვერ გადმოკვილავს. აქ რა თქმა უნდა სხვადასხვა მექანიზმები არის, ერთ-ერთი სქემატურად არის ნაჩვენები ზუსტად ეს და კეთდება, როგორც მე მოგახსენეთ, განაკვეთები. რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში ლორწოვანი აბსოლუტურად შენარჩუნებული არის, ამაზე არ არის საუბარი. რა თქმა უნდა, კვება შენარჩუნებულია და ხდება ამ განაკვეთის ხაზებზე გადაადგილება. ისე რომ როგორ დააკვირდით, რომ კბილების მდებარეობა არ იცვლება ამ შემთხვევაში. მარტივად ხდება. და წინა ორი კბილის შორის ეს მანძილი მე რით თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ძვლოვან ქსოვილს აქვს იმის უნარი, რომ დღეში 0.4-0.5 სანტიმეტრით გაიზარდოს. აი, როდესაც ფართოვდება, თან მოყვება თავიდან ჯერ კორძი წარმოიქმნება, მე ლაგდება მასში ძვალი და ამის შემდეგ ვიღებთ დააკვირდით ასეთი ზედაყბიდან, აი ასეთ ზედაყბას და თან რეციდივების საიშურება ამ შემთხვევაში პრაქტიკულად ნულის დონეა. კარგით, ახლა ერთი კითხვა გავიჩნდა მე ბატონო დავით, რომ აი ესეთი აქტიური ჩარევები რომელი ასაკიდან შეიძლება? 19 წლიდან. მანამდე არა. გოგონებში 18-დანაც შეიძლება. კარგი, გაგიწიეთ ანგარიში, ხო? 1 წელი. კარგით, კი ბატონო, 18-დან იყოს და მანამდე უნდა იყვნენ ესე იგი ორთოდონტების ხელში. მეტალურობის ქვეშ აუცილებელი არის ეს. არ უნდა დაიკარგოს არც ერთი წელი. არ უნდა დაიკარგოს, იმიტომ რომ რაც უფრო ასე ვთქვათ, თან ძალიან მნიშვნელოვანი არის ერთი ნიუანსი, რომ უნდა მოხდეს თავიდანვე ზუსტად გადაწყვეტა რა მკურნალობის მეთოდზე არის საუბარი. იმიტომ რომ ორთოდონტიული მკურნალობა, რასაც კამუფლაჟსაც
რასაც ვეძახით ხოლმე, როდესაც არ კეთდება ქირურგიული ჩარევა, სულ სხვა მომზადება და აბსოლუტურად სხვა მომზადება ჭირდება თვითონ ქირურგიული ჩარევის დროს. ამიტომ მე მესმის რომ ცოცხალი ქსოვილი არის ეს ძვალი წყვილიც, მაგრამ ის გადაადგილდება, გადმოადგილდება, თლაც სასიამოვნო არ არის ხოლმე. ამიტომ ჯობია წინასწარ მოხდეს ამის ყველაფრის განსაზღვრა, რა თქმა უნდა, კიდევ მე ხას ვუსვავ, რომ ეს არის ერთობლივი სქემა, ერთობლივად, ასე ვთქვათ, ამუშავებს ამას როგორც ორთოდონტი, ასე ქირურგი. ჯგუფი და ფრე ამიყვებიან უკვე ამ დაგეგმილ, ასე ვთქვათ, ამ გეგმას და ამ შემთხვევაში მხოლოდ შესაძლებელი მივიღოთ ის შედეგი, რისკენად ჩვენ მივიდეთ. ეხლა მე უკვე დარწმუნებული ვარ, რომ ის ორი პირველი ოპერაცია და ისე ალბათ თქვენი ოჯახის წევრია, ხო? ის უკვე ნამდვილად ხშირი კონტაქტი გექნებათ, კიდევ ორი ივლისში რომ ჩაატარეთ და 30 ემზადებაო და ამდენი ოჯახის წევრი რომ გეყოლოს, ვერ შეიძლება საქმეს ბატონი დავით. საკმაოდ დიდი ოჯახიდანაა, ასე ნათესავების ბევრი, ასე გაუძლებ. ყველაფერი ეს კეთდება იმ კლინიკაში, სადაც თქვენ მუშაობთ, კონსტანტინე მართალიშვილის კლინიკაში, ხო? იქ არის და საკმაოდ ესეთი ბრიგადა, ყოჩაღი ბრიგადა, რომელიც დაწყებული ანესთეზიიდან, ამას განსაკუთრებით ეშინიათ ხოლმე ჩვენს კლინიკაში ტარდება ძალიან მასშტაბური ოპერაციები, თქვენ წარმოიდგინეთ ამაზე გაცილებით უფრო მასშტაბურიც. უბრალოდ ეს არის სპეციფიური ოპერაციები, რომელსაც თავისი მიმოსები, დამოუკიდებლად ჩატარებული ოპერაციები სწორედ ნამდვილად. რატომ ვახსენე მე ეს თემა? იმიტომ რომ ყავს ძალიან კვალიფიციური ქირურგები, განსაკუთრებით ახალგაზრდებზე მოხს ახლა მე ამ წუთში აქცენტი, იმიტომ რომ უკვე ახალგაზრდებიც აღარ არიან პრინციპში ხო? ამასობაში. პრაქტიკულად ამასობაში თითქმის ნებისმიერ ოპერაციას აკეთებენ უკვე ისინი. და რაც შეეხება ანესთეზიოლოგიურ სამსახურს, ძალიან გამოცდილი ანესთეზიოლოგები, რომელთაც, რა ვიცი, ამდენი 1000 პაციენტი ყავთ დაძინებული და გაუძებული, რაც ყველაზე მთავარია. და მოგვიდგინე შემდეგ ოპერაციის შემდგომ პერიოდში. კარგით, ბატონო დავით, ძალიან საინტერესო კიდევ ერთი რამ, თქვენ ეს არის უკვე გუშინდელი დღე არ არის, მაგრამ ეს უკვე არის ათვისებული მასალა, რომელიც და შეიძლება ასე ითქვას, რომ ეს ყველაფერი კეთება უმაღლეს დონეზე და კიდევ დაიხვეწება, იმიტომ რომ ამას უნდა პრაქტიკა, ამას უნდა დრომა, თუმცა მინდა დავარწმუნოთ ჩვენი რადიო მსმენელები, რომ ყველაფერი ძალიან მაღალ დონეზე კეთდება, მაგრამ თქვენ გექნებათ გეგმები. მე ვიცი რომ არის რაღაც გეგმები, ისე ძალიან საინტერესო და იმასაც მინდა რომ ვისაუბროთ. დამოუკიდებლად თუ ასევე უცხოელ კოლეგებთან ერთად როგორ არის საქმე? მე თავიდან აღვნიშნე, თუ სწრაფად გინდა ისწავლო, ჯობია რომ მასწავლებლისგან ისწავლო. და ვისაც უკვე ეს გზა გავლილი აქვს, ხო? მე ასე მასწავლეს ყოველ შემთხვევაში და მაყოფილი ვარ ამით. ძალიან სერიოზული პრობლემა არის ძლოვანი დეფექტების აღდგენა. ძლოვანი დეფექტების აღდგენა, განსაკუთრებით ჩვენ ონკოლოგები ვართ და გვიწევს სიმსივნეებთან ურთიერთობა, სიმსივნეს ჭირდება რადიკალური ოპერაციები და რადიკალური ოპერაციების შემდეგ სამწუხაროდ რჩება ხოლმე უხშირეს შემთხვევაში დეფექტები. აი ამ დეფექტების აღდგენაზე არის საუბარი. გვაქვს ურთიერთობა ვაპირებთ ყოველ შემთხვევაში ოქტომბრის თვეში უკვე კორეაში ჩასვლას, ავსტრიელ კოლეგებთან გვაქვს აქტიური ურთიერთობა, ვაპირებთ ჩვენ ჩასვლას, ისინი აპირებენ ჩამოსვლას, ასე რომ გეგმები ძალიან დიდია. ასევე გეგმავთ ვიდეო ასოცირებულ ოპერაციებს ბარისებურ ჯირკვალზე, ანუ ენდოსკოპიურ ოპერაციებს, ესეც პრაქტიკულად მისული არის უკვე ბოლომდე. ცოტა დაწვრილებით თუ შეიძლება აბაზე რატომ იცით ბატონო დავით, თქვენ უკეთესად მოგეხსენებათ, რა დიდი პრობლემა არის საქართველოს ბარისებრი ჯირკვალი? რა დიდი პრობლემა იქცა სამწუხაროდ. აქ მაინც მივდივართ ისევ ვიზუალთან. კიდევ გონდეთ ბარისებრი ჯირკვალი ჩვენს კლინიკას არ უყვირს და დღეში კეთდება ალბათ სადღაც 6-8 ოპერაცია საშუალოდ ასე რომ ავიღოთ. სხვადასხვა სირთულის თავისთავად ცხადია. მაგრამ ამ ბოლო პერიოდში გამოიკვეთა ასე ვთქვათ ტენდენცია, რომ პაციენტები ძალიან სერიოზულად აქცევენ ყურადღებას განაკვეთის ზომებს. და მცირე განაკვეთები, რასაც ქვია დაუშვათ ბარისებრი ჯირკვლის საპროექციოდ, ის 2 სანტიმეტრი, ერთადერთი შესაძლებელი არის გაკეთდეს სწორედ ამ ვიდეო ასოცირებული ოპერაციებით, ანუ ენდოსკოპიური ოპერაციების, ენდოსკოპიური მეთოდიკის გამოყენებით. და არის კიდევ სხვა ნიუანსები, როდესაც საერთოდ არ ჩნდება და არ ჩანს ეს განაკვეთები და სწორედ ამ მიმართულებით მუშაობთ. რა თქმა უნდა, ამას აქვს თავისი ჩვენება, რა თქმა უნდა, შეუძლებელი არის ყველა დაავადების დროს ამ მეთოდიკის გამოყენება, მაგრამ ჩვენების მიხედვით
ჩვენ მე მგონია რომ ძალიან მალე შევთავაზებთ ჩვენს ასე ვთქვათ პაციენტებს ამ მეთოდს. აპარატურა სჭირდება ალბათ განსაკუთრებული თუ წარმოიდგინეთ რომ აპარატურა უკვე შეძენილია, ყველაფერი არის კი და შეძენილია და სავარაუდოდ მე ვფიქრობ რომ სექტემბრის ბოლოსთვის ალბათ უკვე დაიგეგმება ეს ოპერაციები და შესრულება. და მე გისურვებ წარმატებებს ამ მიმართულებითაც და ყველა იმ მიმართულებით რომელიც ყველა იმ მართლაც ონკოლოგიაში მუშაობს ადამიანი მას აქვს თავი გადადებული პაციენტისთვის სხვა ექიმებსაც რა თქმა უნდა მაგრამ ონკოლოგია მაინც ძალიან ძიმე თემაა ჩვენი ქვეყნის რეალობისთვის ფარისებრი ჯირკვალი კიდევ ესე აქილევსის ქუსლად არაერთხელ მithქვამს იქცა სამწუხაროდ მაგრამ ერთი ის არის რომ შემთხვევების უმრავლესობა პაპილარული კარცინომებია რომელიც აბსოლუტურად მორჩენადია თუ დროული დიაგნოსტიკა იქნება კი ბატონო აბსოლუტურად გეთანხმებით თავია დროული დიაგნოსტიკა და სწორად შერჩეული ტაქტიკა და ჩატარებული ოპერაცია კი ბატონო და დროული დიაგნოსტიკისთვის წინ გადათმული ნაბიჯია რომ ვერ არც მამოლოგიური სამსახური არც სხვა შინაგანი სეკრეციის ჯირკვალი რაც არ უნდა იყოს გინეკოლოგიური სამსახური არასოდეს არ ტოვებს ავატყობს თუ არ ინახა ფარისებრი ჯირკვალი ამან ძალიან წინ დაგწია ამ მიმართულებით რომ ისეთ მომენტში არის აღმოჩენილი ეს კვადრი რომელიც ალბათ 1-4-5 წლის განმავლობაში თავს არც გამოამჟღავნებდა არანაირად და უკვე თვითონ რომ ამჟღავნებს თავს ამ შემთხვევაში რაღაც კითხვის ნიშნები ჩდება სრულ განკურნებასთან დაკავშირებით და ადრეული დიაგნოსტიკა მე მინდა კიდევ ერთხელ დავიმოწმო ჩვენი არაჩვეულებრივი სპეციალისტი რომ ადრეული დიაგნოსტიკა მართლაც განკურნების ნამდვილად საფუძველია და არსებობს კიდევ ოპერაციის შემდგომი მკურნალობის მეთოდები ძალიან ეშინია ჩვენს პაციენტებს ხოლმე მოდიან გვეკითხებიან რა არის ეს რადიოაქტიური იოდით მკურნალობა შეიძლება თუ რა ურთიერთობა მე ოჯახის წევრებთან რა და ამაზეც 1-2 სიტყვით ხომ არ იტყოდით ბატონო დავით მე გეგმავ სექტემბერში სპეციალურად გავაკეთო დიდი გადაცემა ამისთვის ლიფ კლინიკას მიუძღვნა მაგრამ 1-2 სიტყვით თქვენს რომ ძალიან კი ბატონო რა თქმა უნდა ყველაფერს აქვს თავის ჩვენება რადიოაქტიური იოდიც არ არის ყოველთვის საჭირო ამას მორფოლოგიური ანალიზის მიხედვით უკვე ვწყვეტავთ რამდენად აუცილებელი არის ეს პაციენტისთვის რა თქმა უნდა ახლა გარკვეულ დისკომფორტებს ქმნის რადიოაქტიური იოდის მიღება მაგრამ არაფერს ისეც როგორც თავშად პაციენტებს შიში აქვთ იმიტომ რომ აღარ არის ის მიდგომები რომ თურმე სადაც იმყოფებიან პაციენტები იქ ფანჯრები არ უნდა ქონდეს თურმე ბუნკერებში უნდა იყოს თურმე ეს რა თქმა უნდა ეს აბსურდია ჩვეულებრივ მდგომარეობაში არიან უბრალოდ რა თქმა უნდა გარკვეული პერიოდი მაინც იზოლირებული ხოლო ამის შემდეგ ჩვეულებრივი საზოგადოების წევრები ხდებიან და პრაქტიკულად ავიწყდებათ კიდევაც ხოლმე თავისი ასე ვთქვათ დაავადება ახლა დარწმუნებული ვარ ქალბატონმა რომ დარეკა 5-6 წელია ხო თქვენ მითხარით არ მგონია რომ ყოველდღე ახსოვდეს თავისი ოპერაცია უკვე დავიწყებული ჩვეულებრივი ასე ვთქვათ საზოგადოების წევრი იქნება აბსოლუტურად დატვირთული ჩართული და ასე შემდეგ ასე და ასეც არის უმრავლესობა მე ჩვენი პაციენტებისა და არა მხოლოდ ჩვენი კლინიკის ახლა ჩვენ საუბრობთ იმიტომ რომ თქვენ იმ კლინიკის წარმომადგენელი ხართ რომელზეც წეღან საუბრობდით და სხვა კლინიკებშიც ეს ყველაფერი მაღალ დონეზეა ისე რომ ყოველას წარმატებას უსურვებ და თქვენ რა თქმა უნდა უზარმაზარი გამოცდილება გაქვთ ბატონო დავით ზოგადად კი პროტეზები ლაპარაკეთ მაგრამ იმპლანტებზე და ამასაც რომ არ გითხრათ 1-2 სიტყვა რა ხდება რა არის სიახლები ხომ არ გაქვთ აქ რა მასალა ეს მასალა არ არის კი ბატონო იმპლანტაცია ეს იყო ძალიან დიდი აღმოჩენა იყო ასეთი პროფესორი ბრონემარკი რომელმაც პირველმა აღმოაჩინა რომ თურმე ტიტანი ძალიან კარგად თავსებადი არის ძლოვამხსოვლებთან და ამის შემდეგ წამოვიდა ახალი ერა მრავალჯერ შეიცვალა როგორც თვითონ კონსტრუქციები მიდგომები და იმდენად დამუშავებული და დახვეწილი თემა არის დღესდღეობით რომ არ ვიცი გვერდზე რომელი ასე ვთქვათ განხრა მიუღენო საქართველოში ძალიან ამაყაჩემია ვთქვა რომ ფანტასტიკური იმპლანტოლოგები ყავს მუშაობენ ზღაპრულად აქვთ ტექნოლოგიურად აღჭურვილები არიან ცოდნით ტექნიკით ასე ვთქვათ ინდივიდუალური ტექნიკით და გამოცდილება არის უკვე საკმაოდ დაგროვილი ასე რომ თუ ჩვენება არის იმპლანტაციის რა თქმა უნდა უპრობლემოდ შეიძლება მიმართონ იმპლანტოლოგებს და გაიგეთონ ძალიან ხშირად მომისმენია ახლა დღესდღეობით აღარ საბედნიეროდ მაგრამ ადრე იყო ასეთი ტენდენცია რომ ხომ არ იწევს კიბოს ხომ არ იწევს სარკომას და შეიძლება იყოს საოცარი 96 წლიდან მუშაობთ თავისა და კისრის სიმსივნეების განყოფილებაში და არც ერთი პაციენტი არ მინახავს იმპლანტის მიერ გამოწვეული სიმსივნის დიაგნოზით არც ერთი პაციენტი
ასე რომ ეს არის ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის. ეს არის მითი. კარგით. თქვენ თავად მუშაობთ ამ მიმართულებით და ძალიან დიდი წარმატებით ბატონო დავით და აქ ასეთი კითხვა დაუშვათ. ჩვენ გვყავდა ზუსტად თერაპიული სამსახურის დროს ხანდაზმული ქალბატონი, რომელსაც არ უნდა მოსახსნელი პროთეზი და უნდა რომ იმპლანტი ჰქონოდა და ასე შემდგომ შეიძლება ვიღაცას გაუკვირდეს რომ რაღა დროს ისე, მაგრამ ასე არ არის. მთავარია სურვილი ადამიანის. მე მახსოვს ერთი უცხოელი ქალბატონი, რომელსაც უბრალოდ ჩვენმა ერთმა კოლეგამ მოყვა ასეთი ამბავი, რომ უცხოეთში სტუმრობის დროს, კლინიკაში სტუმრობის დროს 90 წელს მიახლოებული ქალბატონი არ უნდა მას ჯოხით ელოდა გამიკეთოთ ხელოვნური სახსარი და იქაც კი დაისვა კითხვა ღირს კი ამ ხელო ოპერაციის და ნუ ხოდა იმ ქალბატონს ამის საშუალება რომ გაეკეთებინ ასეთი ოპერაცია, ეკონომიკის საშუალებას გულისხმობ და ქალბატონის არგუმენტი იყო ასეთი: 3 თვე მაქვს კიდევ სიცოცხლე მოცემული ღმერთის მიერ 3 თვის განმავლობაში მინდა რომ ვიყოთ კომფორტულად ვიგრძნოთ. აბსოლუტურად ვეთანხმები. კომფორტს ამ ცხოვრების ხარისხს აქვს გადამწყვეტი მნიშვნელობა. თუ შესაძლებელი არის რომ რაღაცით ამაღლდეს ცხოვრების ხარისხი, რა თქმა უნდა გაკეთდეს. აქაც მაინც მე ძალიან ხშირად ვახსენებ დღეს ჩვენებებს. თუ ძლოვანი ქსოვილი მისი სტრუქტურა, მისი მასა იძლევა ამის საშუალებას, მე ვფიქრობ, რომ ას აქვს ამ შემთხვევაში. არავითარ მნიშვნელობა, ზედა ასახს, არავითარ მნიშვნელობა არ აქვს. თუმცა ქვედა ასაკი აქაც შეზღუდული გახდა. კი, ქვედა შეზღუდულია და მეც რომელი ასაკიდან? აქაც ზუსტად იგივე ვარ. 19 წელი. კი ბატონო, როგორც ყველა ნებისმიერი იგივე ოპერაცია რეკონსტრუქციული არის დასრული ასაკიდან დაწყებული. ბატონო დავით, მე კიდევ ერთხელ შევახსენებ ჩვენს რადიო მსმენელებს, რომ ონკოლოგიის სამეცნიერო კვლევითი ცენტრის კონსტანტინე მარდალიშვილის კლინიკის ექიმი ონკოლოგი თავკისრეთის სიმსივნეების სპეციალისტი ყბასახის ქირურგი ბატონი დავით ბახტოლიძე იყო გადაცემის სტუმარი. ჩვენი გადაცემა დასასრულს ვახლობდებით, მაგრამ ჩვენ გვაქვს 2-3 წუთი და კიდევ ხომ არ გნებავთ რამით რჩევა დარიგებით მიმართოთ ჩვენს რადიო მსმენელებს. პროფილაქტიკა. ჩემი ყველაზე საყვარელი სიტყვა გახლავთ პროფილაქტიკა. აუცილებელი არის გარკვეული ვიზიტები ექიმებთან იმისათვის რომ არ მოხდეს რომელიმე დაავადების შორს წასვლა. ჩვენ რადგან ახლა ვსაუბრობთ ორთოგნათიურ პრობლემებზე. აქ ცოტა უფრო მარტივად არის საქმე, იმიტომ რომ ვიზუალიზირებული არის აქ ყველაფერი, ჩანს როგორც პროფილი, ასევე თანკბილობა პაციენტმა გადასარევად ეცის ხომ, დილას აღამოს მაინც იხეხავს კბილებს და ხედავს ამ მდგომარეობაში აქვს. თუ რაიმე პრობლემას ხედავთ, აუცილებელია რომ მივმართოთ ექიმს, რაც დასაწყის სტადიაში მივასწრებთ ნებისმიერ დაზიანებას, გაცილებით იოლია როგორც თქვენთვის, ასევე თქვენი ექიმებისთვის ამ მდგომარეობიდან გამოსვლა. ასე რომ გირჩევდით, რომ პროფილაქტიკისთვის დაგვეთმო გაცილებით მეტი ყურადღება. გისმენთ ბატონო. მარცხენა ყბის სახსთან. აი ყურის ბიბილი რომანის ის ქვეშ. ახალგაზრდობაშივე მქონდა პატარა შარიკივით. აი თხილის ტოლა შარიკი. ხოდა ის გაიზარდა, ეს ხდება ერთი 30 წელიწადია. და დღეისათვის მე სახსთან მაქვს აი კაკლის ტოლა რაღაცა სიმრგვალე, რომელიც მოძრავია, არ მაწუხებს, არ ამტკივა. და მე ექიმთან ვიყავი და მითხრეს რომ ეგ ცხიმის გროვა არისო. ხოდა რა ვიცი პირს რომ ვიპარსა უბრალოდ მეტყობა რომ გამობერილი მაქვს. ტკივილით არ მაწუხებს და რაიმეში ხო არ გადაიზბება. კარგით ბატონო. დიდი მადლობა რომ დაგვიკავშირდით, ძალიან საინტერესო კითხვა, მაგრამ რა უპასუხოთ, გადაიზდება თუ არა რა უთხრათ. საქმე იმაში გახლავთ რომ საინტერესო არის ეს უბრალოდ გასინჯვით მოხდა ამ დიაგნოზის დასმა რომ ლიპომა არის თუ ჩატარდა რაიმე უფრო ღრმა კვლევა თუნდაც ციტოლოგია. როგორ ჩატარებულა თორე იტყოდა ბატონო. ალბათ გვეტყოდა კი. ბატონო ჩემო ლიპომები პრაქტიკულად არ გადადის ავთვისებიან ასე ვთქვათ პროცესებში, თუ ვიზუალურად არ გაწუხებთ, შეგიძლიათ იყოს, მაგრამ თუ შენიშნეთ რომ ასე ვთქვათ, უფრო გააქტიურდა მისი ზრდის ტემპი, მაშინ აუცილებლად უნდა მიმართოთ ექიმს, სპეციალისტს. ექიმ ონკოლოგს. ჯობია ექიმ ონკოლოგს, რა თქმა უნდა. კარგით, კი ბატონო. ჩვენ უსურვოთ ბატონს ჯანმრთელობა. მე ვფიქრობ, რომ ექიმმა რომ რამეში ექიმს ეჭვი შეეტანა, ალბათ განმარტებით კვლევებს დაუნიშნავდა, მაგრამ როგორც ჩანს ეს არის ლიპომა, ისე რომ წყლარად იყავით, ხო? მაინც ყურადღება გამოიჩინეთ. ძვირფას რადიო მსმენელებო, დიდი მადლობა ბატონო დავით.
მადლობა თქვენ. მოგზაურობისთვის ასეთ საინტერესო საუბრისთვის მე კიდევ შევახსენებ ჩვენს რადიო მსმენელებს, რომ ვინც გვიყურებდა ონლაინ რეჟიმში, მათ ჰქონდათ საშუალება, რომ ეს უნიკალური ფილმი, ანიმაციური ფილმი ეხილა და ვინც საღამოს გადაწყვეტ ჩვენს მოსმენას და ყურებას, მათ ეკნებათ 1-2 საათში უკვე საშუალება, რომ ინტერნეტის საშუალებით იხილონ ყოველივე ეს. დღეს გემშვიდობებით თვითფასო რადიო მსმენელებო, ბატონ დავითს კიდევ ერთხელ დიდი მადლობა. მომავალ შეხვედრამდე კარგად მადლობა თქვენ ასეთი გულთბილი მასმეცლობისთვის. კარგად გრძანდებოდეთ. ოჯახის ექიმი თამარ მურუსიძე.